კაი, როგორც ვიხვდი, ყოველ ლეველზე გვჭირდება სტამინა. ამიტომაც მოდით დავდგეთ და ეხლა რამდენი მოვიმატოთ? მოდით 15,000. 15,000-მდე ავალ რა. კაი მეგობრებო, უკვე ავედით 15,000-მდე. მოდი ერთ იმას ვიყიდი ამას უცბად და ვნახოთ რა მომივა. და ისე ოლივერი არ გვჭირდება. ამათ ძალიან ადვილად გავექცევი. რაც ძალიან ადვილად გავივლით. აქაც უკვე სტამინისთვის აღარ ვჩერდებით რომ მოვიმატოთ, ჰოპ ჰოპ და ძალიან მარტივად გავდივართ. ამდაცასთვანაც მოიცადე, მაქსიმალურ სისწრაფეს დავიყენებ ეხა და გავექცევი ეხა ამასაც უცბად. და ლაბირინთი რაც ვერ გავიარე. კაი, აქ რამდენი ღირს? 3000 ღირს, 3000 მაქვს ფული ისედაც. კაი, წავედით, მალე იქიდან უნდა გამოვიდეს, მალე. ჯერ აქეთ არ გვინახე, მოდი ჯერ აქეთ ვნახოთ. ეგ ო რა ცოტა გვქონდა დარჩენილი სტამინა, ის რა არის, ამას როგორ გავექცევთ, მოიცა? მაქსიმალური თუ დავიყენე, მოიცა, აქ რამდენი ღირს ჩეკპოინტი ძალიან ბევრი. კაი. სტამინაც ბევრი გვაქვს. შევედით, წავედით, ვაიმე სტამინა ძალიან გვითავდება მალე. კაი, სტამინას გავაუმჯობესებ ძალიან კარგად, მოდი 30,000-მდე ავიყვან. კაი მეგობრებო, всё, ავედით 30,000-ზე და 30,000-ზე მეტზეც ვართ. მოდი ცოტა სისწრაფესაც მოვიმატებთ, თუ სტამინა მოვიმატეთ, სისწრაფე რას აშავებს. მოდი სისწრაფეს 50,000-მდე ავიყვან. კაი მეგობრებო, ავედით 50,000-მდე, მოდი გადმოვიდეთ ეხა და მოიცა მაქსიმალურ სისწრაფეზე დავაყენოთ და რამდენად სწრაფი ვართ შეხედეთ. ეხა როგორ უნდა გავიაროთ ეს მთლიანი მაპი და გადავხტეთ ამებს და როგორ უნდა გავიქცეთ სკოლიდან. ნახეთ რა სწრაფები ვართ რა. ძალიან სწრაფები ვართ მეგობრებო, უეჭველი გავიქცევით. ამას ძალიან ადვილად გავიქცევით ეხა. გვერდზე შემოვალთ, ჰოპ, ჰოპ. მოდით უკვე აქ. სადაც ვერ გავიარეთ, აქ ჩეკპოინტი 15,000 ღირს, მაგრამ მაგდენი არ მაქვს. მოდი მაქსიმალურ სისწრაფეზე დავაყენოთ და გავიაროთ. იმედია გავივლით, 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 გავივლით. მიდი, არა, მალე. დაინახეთ მეგობრებო, სტამინა იქ ისა დავიმთავრდა მთლიანად. კაი, ეხა ვარ მეცხრეზე თუ? კი არა, მეშვიდეზე. კაი, მოდი აქ ავიდეთ ეხა. სტამინა აქ ძალიან მალე მაკლდება და იქ რო ლავა. როგორც კიდე ბევრი, კიდე უფრო მეტი სტამინა მჭირდება. კაი, მოდი სტამინას გავიორმაგებ და 60,000-მდე ავიყვან. კაი მეგობრებო და всё 60,000-ზე ავედით. მოდი ეხა როგორც შემამჩნია 24 მაქვს, 24,000 მაქვს ფული და მოდი 10,000-იანი კვერცხი გავხსნათ. აქ აი ესეთი ვიღაცებია, ბენჯამინი ბაგსი, ქლოე და ადამი. მოდი გავხსნათ. და ვარდება ბენჯამინი, სულ ჩვეულებრივ, მოდი კიდევ ერთჯერ გავხსნი. მაინც ფული არ მჭირდება, ის ჩეკპოინტი ადვილად გავდივარ წინებს და ეპიკი ამომივიდა, მოდი პეტებში შევიდეთ და ყველაფერი საუკეთესოდ დავიყენოთ და ეხა როდეს მომიმატებს სისწრაფეს. 195, კაია. კაი, ეხა მივალ იმ ადგილზე, სადაც წავაგე და დაგიბრუნდებით. კაი მეგობრებო, უკვე მოვედით ამ ადგილას, სადაც წავაგე და მაქსიმალურ სისწრაფეს დავაყენებ, მოდი. და 60,000 მაქვს მთლიანად მაქვს შევსებული სტამინა და ავიდეთ. იმედია მოვასწრებ. და მოვასწარით. კაი, მოდი გავიაროთ აქ, ანუ ეს უნდა გავიარო. კაი, სტამინას მოვიმატებ ეხა. ჩამოვიდა. ეხა მოიცადე. ავიდეს და გავედით. მე მგონი ვერ მოვასწრებ. სტამინა არ მიყო. კაი, სისწრაფეც უნდა გავაუმჯობესო რა, მოკლედ, თორე ესე არ გამოვა. სისწრაფეს 100,000-მდე ავიყვან სისწრაფეს და εν სტამინას ავიყვან 70,000-მდე და დაგიბრუნდებით. კარგით მეგობრებო, ავიქაჩე სისწრაფე 100,000-ზე, სტამინა 70,000-ზე, მოდი მაქსიმალური სისწრაფე დავაყენოთ და ძალიან სწრაფები ვართ და მოდი ამას გავხსნი ორ ცალს. პირველი და ვარდება ისევ ბენჟამინი არ გვჭირდება, კიდევ გავხსნათ. ისევ ბენჟამინი, აუ მეგობრებო, რამე კაი მინდა რომ დავაგდო და კიდე გავხსნი. კიდევ გავხსნი ამის შემდეგ. კიდევ გავხსნი, იმედია ბენჟამინი აღარ ამომივა. რა თქმა უნდა ბენჟამინი. კაი, ყველაფერი საუკეთესო ავირჩიოთ და წავიდა. კაი მეგობრებო, მოვედი ისევ ამ ადგილას, სადაც ვერასდროს ვერ გავდივარ. აქ დავაყენოთ მაქსიმალური სისწრაფე და წავიდა. აქ გავიარე, ამის შემდეგი ვერ გავიარე ხო ეს? კაი, მოდი მივიდეთ ამასთან და მოვიმატოთ სტამინა. კაი, სტამინა მოვიმატოთ, ეხლა დაველოდოთ, როდის ჩამოვა და კარგ მომენტში გავიქცეთ. კაი მეგობრებო, უკვე ასვლა დაიწყო და ამ დროს უნდა გავიქცეთ. და სტამინა არ მყოფნის, მე მგონი. ვით ვერ მეყო რა სტამინა და სისწრაფე, კაი. არ მეტი ეს სტამინას ვქაჩავ 100,000-ზე, არა. 110,000-ზე ვქაჩავ სტამინას და სისწრაფეს ავქაჩავ 150,000-ზე და დაგიბრუნდებით. კაი მეგობრებო, სტამინა 100,000-ზე ავქაჩე და სისწრაფე 140,000-ზე. სტამინის საქაჩვა არ დავეწყე 110,000-ზე, რადგან ძალიან დიდი ხანი დასჭირდებოდა და სისწრაფე 50,000-ზე და იმედია ესეც მეყოფა. კაი, ხა მივალ იმ ადგილამდე. დაგიბრუნდებით და შევეცდები რომ გავიარო ისიც. კაი მეგობრებო, მოვედი აქ. სტამინა ავივსე და კაი მომენტი უნდა დავიჭირო ეხა აქ და გავიარო. ეს არის მერვე ლეველი და მერე კიდევ არის გასავლელი ოთხი ცალი. იმედია მოვასწრებ. ძალიან სისწრაფე არ მაკლდა მეგობრებო, მოიცა მივალ, მოიცა მაქსიმუმი სისწრაფე. უცბად მივალ იმ ადგილამდე და გავივლი ეხა უეჭველი. კაი მეგობრებო, უკვე მოვედი ამ ადგილას, მოიცა სტამინა მომიმატოს. ესეც აიწია კაკრას და გავიქცეთ, მოიცა. და კიდევ უფრო მაქსიმალურ სისწრაფეს დავაყენებ და მეგობრებო, ამ რაღაცების გაძლიერება შემეძლო ეს მთელი დრო და ეხლა რა მოხდება, რამდენს ვიმატებ სისწრაფეს 242. კაია. კაი, ისევ მივალ იმ ადგილამდე. კაი მეგობრებო, ისევ აქ ვარ. მომიმატო სტამინა და აქაც კარგ დროს უნდა გავიაროთ. მანამდე კიდე ეს რაღაცა იქ შეგვიძლია ისინი გავაძლიეროთ. მოდი სტამინას გავაძლიერებ, ამასაც გავაძლიერებ და всё, მეტის გაძლიერება არ შეგვიძლია. კაი, ეხა აიწიოს და გავიდით, გავიდით, მალე, თან ვიხტუნავთ და ვიდით და всё, გამოვედი. მეთქი ვერ გამოვედი და ისე დავიღალე. აქ რა უნდა ვქნა? კაი, უკვე მეცხრეზე ვარ და ძალიან კაი აქ პროსტა აქ უნდა გავიდე. დავიღალე. კაი, აქ სტამინა ძალიან ადვილად გვაკლდება. ორი ლეველი ხა დარჩა გასავლელი და გავიქცევით სკოლიდან. კაი, აქ მოდი არა. კაი, არა უშავს. ეხა სტამინას ძალიან ბევრს მოვიმატებ რა და დაგიბრუნდებით. კაი მეგობრებო, სტამინა 150,000 მაქვს. სისწრაფე 202,000. აქ კიდე რაღაც ისინი ავიღე ელექსირები. დავმარცხობლის ელექსირი, არ ვიცი რას აკეთებს და ორ მაგ ფულს მაგ ძლევს რა. ორ მაგად ფულს მაძლევს და 250-იანი კვერცხი გავხსენი, ყველაზე დებილობა დამიგდო თუ საშუალო და იშვიათი ფეთი, ანუ ცხოველი, აგე ეს დამიგდო რა ტაილერი. კაი, აქ მოდი ავიდეთ. აქ დაველოდოთ ჯერ სტამინას შეგვევსოს. და ეხა გავდივართ ძალიან სწრაფად აქ. კაი, გამოვედით. მოიცა, მოვიმატოთ აქ სტამინა და აი იქ ვერ გავდივარ აქე. იქ კიდევ ხედავ რაღაცები დარბიან. ალბათ კიდე მასწავლებლებს უნდა გავიქცეთ, რომელიც დარბიან. და ეხა აქაც უნდა გავიაროთ. წავიდა. არა. კაი მეგობრებო, სტამინა 150 100 კი არა 170 000 მაქვს. მოდი გავივლი ეხა აქ ყველაფერს და კაი მეგობრებო, ამ ადგილზე ვარ და იმედია ეხა მაინც მეყოფა სტამინა. არ მეყოფა. არ მეყო, არ მეყო, არ მეყო. კაი მეგობრებო, ამაზე დაგემშვიდობებით, უკვე ძალიან დიდი ხანია ვთამაშობ. სამწუხაროდ ვერ გავირბინე, მაგრამ კიდევ ერთი 20 წუთი მაინც რომ მჯდარიყავი ალბათ გავივლდი, მაგრამ უკვე ძალიან დიდი ხანია ისედაც უკვე ვზივარ. ამაზე დაგემშვიდობებით, გამოიწერეთ არხი, რავი, დაალაიქეთ ვიდეო. დავიწერეთ თქვენც კომენტარებში რა ვითამაშო Roblox-ში და ნახვამდის.